ფსალმუნი მეათე, გუნდის ლოტბარს, დავითისა. უფალზე ვარ მინდობილი, როგორ ეტყვით ჩემს სულს, გადაიხვეწე ჩიტივით თქვენს მთებში, რადგან აგერ ბოროტნი მოზიდავენ მშვილდს, ლარზე მიამაგრებენ ისარს, რომ სიბნელიდან ესროლონ გულმართლებს. თუ საძირკველი დანგრეულია, მართალმა რა ქნას? უფალი თავის წმიდა ტაძარშია, ცაშია უფლის ტახტი. მისი თვალები იმზირებიან, ქუთუთოები ამოწმებენ ადამიანის შვილებს. უფალი გამოსცდის მართალსა და ბოროტს, ხოლო ძალადობის მოყვარული სძულს მის სულს. აწვიმებს ბოროტთა ზედა ცეცხლსა და გოგირდს და ქარბორბალა ხვედრია მათი. რადგან მართალია უფალი, უყვარს სიმართლე, გულწრფელი იხილავს მის სახეს.